მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. როგორ ხართ აბა, როგორ გიკითხოთ? ეხა არის ღამე მეგობრებო, მე მგონი ფანჯარაზეც ჩანს და რაღაცნაირად მომინდა რომ თან თქვენთან შემოგხმიანებოდით და თან უყურეთ ჩემმა ქმარმა ის მომიტანა. გამავიწყდა სხვათა შორის რომ მეკითხა ახალი წელი 31-ში მომიტანა და რომ მომიტანა სტუმრები შემოვიდნენ. აი ეს კაკალი. და მაშინ დამავიწყდა, მეკითხა ვიწრიდა თუ საიდან მოიტანა, არ ვიცი და იმის მერე სულ მავიწყდება რომ ვკითხა საიდან მოიტანა, ანუ ნაყიდია თუ აჩუქეს თუ რა მოხდა, არ ვიცი და ეხლა გადავწყვიტე რომ გავარჩიო ცოტა რამდენსაც შევძლებ. იმიტომ რომ თაფლიც მაქვს და გოზნაყი გვინდა მოკლედ რა. ხო და ნიგოზი აღარა გვაქვს და ვნახოთ თაფლიც ცოტაა, ამასაც ვეხლა მთლიანად ვერ გავარჩევ და ერთი ორ თეფში რო გამოვიდეს, იმდენი თუ გამოგვივიდა, გავაკეთებ გოზინაყს. უბრალოდ მე ამის სატეხი არა მაქვს, არც ქვა არა მაქვს და აი ესე თუ გაგიტეხიათ, არ ვიცი, აი ესე ვამტვრევ. მიმართლებს და ისეთები მხვდება, რომ იმტვრევა შუაზე და მერე იმას ვშვები. აი ნახეთ, ესე რომ გატყდება, მერე ვაცლი. აი ესე. ეხა ეს ცოტა ცუდად გატყდა, მთლად შუაზე არ გატყდა, მაგრამ აუ, ტასო, ცოტა დაუწიე დედი. თორე შება მაგ იმან ვიდეო დამიბლოკოს ჩემს ვიდეოში თუ რამე სხვა მუსიკა გამოჩნდა, ან მე თვითონ დავადე ისეთი მუსიკა, რომელიც არ არის უფასო, ეგრევე ვიდეო მებლოკება ხოლმე და მერე მიწევს ხოლმე თავიდან, ან ეგრევე ვტოვებ ხოლმე, ზოგჯერ მეზარება მაგის მოშორება, რაც აფერხებს, რომ არ დამებლოკოს და ეგრევე ვტოვებ ხოლმე. ანუ ვიდეო კი არ მეშლება, უბრალოდ მონეტიზაცია აღარ მერთვება და მე თვითონ მე ამ ვიდეოზე იმდენად ცოტა მონეტიზაცია მაქვს, იმდენად ცოტა მერიცხება, რომ აი ესა ზოგჯერ ეგრევე ვტოვებ ხოლმე, ხან 10 ცენტი მერიცხება ერთ ვიდეოზე და ხან კიდე რა ვიცი მე 20, ხო და ხა 20 ცენტი აქეთ-იქით აღარ ღირს ხოლმე და ამიტომ ვტოვებ ხოლმე ეგრე. ცოტა ისეთი საჩალიჩო საქმე კი გავიეხადე ეხლა, რომ გადამაწყვეტინა, არ ვიცი, სკამები მაქვს ალაგებული, ამას რო გავაკეთებ, მერე უნდა გამოვგაო და გამოვწმინდო, სხვა ყველაფერი ზემოდან დალაგებული მაქვს, იბანავეს და დაწვნენ და ანუ ხელი არაფერში არ შემეშლება. ჩემი ქმარი დღეს არ იქნება. წავიდა ბათუმში და ერთი დღე არ იქნება საქმეებზეა. ხო და ესე მოწყენილობის გარითი გავერთო მეთქი და აი ეს გადავწყვიტე. აი ეს, აუ ნახეთ რა კარგად ჩავამტვრიე. ანუ არ არის ძალიან სქელქერქიანი, თორე ზოგი ისეთია, რომ საერთოდ რისი დამტვრევა და რაზეა ლაპარაკი. მაგრამ ეხლა ამაში გამიმართლა. იცით ალბათ უკვე, არა, საიდან იცით ეგ ვიდეოები არ დამიდია, დავიწყე ვარჯიში. დღეში 1 საათი, არა, 1 საათი არა, დღეში 8 კილომეტრს დავდივარ ფეხით. 9000, 9500, ხან 10000 ნაბიჯი გამოდის ხოლმე, დღეს 10000-ზე ცოტა მეტი გამომივიდა. გუშინ 9500 იყო დაახლოებით. და 8 კილომეტრია მოკლედ. ეს ორი გავტეხე. ისე რაც მანამდეც მან დავდიოდი ხოლმე ადრე პროსპექტზე და მიხარია რომ განვაახლე, იმიტომ რომ თავს ვცომ კარგად ეგრე. აუ, ხა მე იცით რას ვეძე კონდიციონერის პულტს, თორე ეგეც ჩართულია, პლუს გათბობა და დამცვა. წეღან თითქოს შემცივდა, თან ლიზა რო საბანაოდ შევიდა, ვიფიქრე რომ არ შესცივდეს მაინც თქო და ჩავრთე. და ორი გათბობა ერთად ზედმეტია ეხლა. ხან შემცივდება ხოლმე რაღაცნაირად. მერე ისევ დამცხება. ხო და მე ხო იცით ძალიან სიცხე არ მიყვარს და. ხო. ხო და ესე დავიწყე ვარჯიში და ძალიან მიხარია. იმედია არ ჩავაგდებ ხოლმე. ზოგჯერ მეზარება ხოლმე, ანუ სახლში ყოფნა მენაყრება ხოლმე რაღაცნაირად და თითქოს არ მინდა ხოლმე რომ გავიდე რა და მე რო ვფიქრობ, ეგ საათ ნახევარი რა არის, მოდი გადი თქო და ჩემთვეს ვაიძულებ, თან ლიზა დამყველდა სხვათა შორის. დღეს სამივენი ვიყავით. გუშინ მე და ლიზა ვიყავით. დღეს ტასუნაც წამოვიდა და ხვალე აღარ წამოვალო. ცოტა ინანა მერე ეტყობა დაიღალა და დავრჩებიო და ხვალ ისევ მე და ლიზა წავალთ. ორნი რო ვართ უფრო კაია, თან რაღაცებს ვლაპარაკობთ. მარტოც კი მიყვარს პრინციპში. ჩემთვის ვფიქრობ ხოლმე და რაღაცა ისა მაქვს ხოლმე გამტვირთვა. თან მომწყავს ეგრე ლამაზ პროსპექტზე დავდივარ ხო გითხარით და ძალიან ლამაზია და ეხლა რო გაყვარულდება გაზაფხულზე ხო მერე ხო იქნება და იქნება მთლად უკეთესი. ხო და იმედია რომ არ ჩავაგდებ ხოლმე დღეს. ხო და რა ვიცი, ვნახოთ. ჯანსაღ ცხოვრებას მივყვები. ანუ ეხლა მთლად ესე საჭმელებით ვერა, მაგრამ იმას ვაკეთებ 18 საათიანივით რა, ანუ 6-ის მერე, ანუ ბოლოს ვჭამ ხოლმე 4-ის ნახევარზე და მერე გავდივარ ხოლმე, ზოგჯერ სამზე ვჭამ ხოლმე. და მერე ანუ ბოლო ჭამის მერე გავდივარ ხოლმე ვარჯიშიდან რომ მოვდივარ, მაგის მერე აღარ ვჭამ. ხო და აი ესეთებია. კმაყოფილი ვარ მოკლედ რა. თქვენც თუ დადიხართ ფეხით გამიზიარეთ, აბა. ხო და რისი თქმა მინდოდა, ეხლა ხო საათ ნახევარი ვანდომებ მაგ 8 კილომეტრს და ადრე ვანდომებდი 1 საათს. მაგრამ თავიდანაც მაშინ რო დავიწყე რა, თავიდანაც ეგ საათი და 20 წუთი, საათი და ნახევარი ვანდომებდი ხოლმე თავიდან პირველი რამდენიმე დღე. ხო და მერე ერთ საათში ვეტეოდი ხოლმე. მერე უკვე მსუბუქი ხარ, ხვდებით და მსუბუქი ხარ კი არა, ანუ მერე უკვე ეჩვევი ხო ვიღლები ხოლმე, თან ხიდი მაქვს გადასავლელი და მაღალი კიბეებია. მაღლა უნდა ავიდე და დიდი კიბეებია და აი კიბეებიც ცოტა მღლის ხოლმე, მაგრამ მერე ხო გითხარით, აი მაშინ რო დავდიოდი, ისე მივეჩვიე, რომ ეგ კიბეები საერთოდ არაფერს აღარ წარმოადგენდა და ორ-ორ კიბეს ამოვბოდი ხოლმე. ერთს კი არა და ეხლა ორ კიბეს დღეს ვიფიქრე, აბა ორ კიბეს თუ ავალ და ვერ ავედი. ორი კიბე ავედი და ვსიო. მაგრამ არა უშავს, იმედია რომ ავასწრაფებ. და პრინციპში არც აქვს მნიშვნელობა, ეხლა ერთ საათში მოვალ თუ საათ ნახევარში, ნახევარ საათი არაფერი არ არის რა. და იგივე ნაბიჯებს გავდივარ. კალორიების წვა იყო 400, 400 რაღაცა კალორია დავწვი და ჯამში მივიღე, ანუ გუშინ და დღეს სადღაც 850 კალორიამდე მივიღე საჭმელი და 400 დავწვი. ხო. და მე ჩემის რო გამოვიანგარიშე, რაღაცა კალკულატორია რა, წონის კლების. რო გამოვიანგარიშე, ანუ მე დამიწერა სწრაფი კლებისთვის დამიწერა 1100 კალორია უნდა მივიღო დღეში, მაგრამ ერთ დღეში ვერ ვასწრებ, რომ 1100 კალორია მივიღო, იმიტომ რომ თითქმის ერთხელ მიწევს ჭამა, მეორედ ვეღარ ვასწრებ ხოლმე. ან დილას ძალიან ცოტა ვჭამ ხოლმე და ნუ ჯამში რო ვთვლი, ანუ ეხლა კი არ ვწონი და რაღაცა, მაგრამ რაღაცნაირად რო ვანგარიშობ, ესე ზეპირად გამოდის 860-850 კალორია. ანუ უფრო ნაკლებს ვიღებ, ვიდრე უნდა მივიღო. და არ ვიცი ეგ უფრო ეფექტურია თუ არა. სწრაფი კლებისთვის რო 1100-ო და 860 უფრო წესით უფრო სწრაფი კლება ხო უნდა იყოს. აუ თქვენ ალბათ ეხლა დამცინით ესე რომ ვამტვრევ ამ კაკალს. ვინ აკეთებთ ხოლმე ესე მომიყევით? ეხლა პატარა ქვა რომ მქონოდა აქ ხის ფიცარი მიდევს, ნახეთ. აი ამ ფიცარზე ვაკეთებ რა. ხო და პატარა ის რომ მქონოდა ჩაქუჩი ამ პატარა ქვა, უფრო მარტივი იქნებოდა. ხო და მაგრამ არა მაქვს ეხლა რა ვქნა, ეხლა ეზოში რო გავსულიყავი, შეიძლება მეპოვნა ქვა, მაგრამ დამეზარა. თან მერე ის ქვა უნდა ვრეცხო ეხლა და. ამიტომ ესე ვამჯობინეთ ან თქვენ, უი, 10 წუთია ვლაქლაქებთ მეგობრებო. რა მაგარია, ამ ვიდეოს არც დავამონტაჟებ არაფერი, ეგრევე ავტვირთავ, იმიტომ რომ გადმოსაბმელი ვიდეო არ მაქვს. ანუ დამონტაჟებაში რას გულისხმობ ხოლმე მე, ესე ერთიანად გადაბმული 7 წუთიანი და 10 წუთიანი ვიდეოები არ მაქვს ხოლმე. ზოგს 2 წუთს იქით ვიღებ, 2 წუთს აქეთ ვიღებ და ანუ სულ ქრონიკულად ხო არ მაქვს ყველა ოთახში კამერები და ესე ხო არ ვიღებ. და იმათ კი ჭირდება ხოლმე მონტაჟი, იმიტომ რომ უნდა შევაერთო ვიდეო, სხვა თუ არაფერი და აი ახლა ამ ვიდეოს შეუჩერებლად ვიღებ უკვე 10 წუთია და შესაბამისად მონტაჟი არ დაჭირდება. ამ ვიდეოს ერქმევა ჭოროობის ვლოგი. ხო. მოკლედ ბევრი თავი რო არ მოგაწყინოთ. მე ამას კაი ხანი ვერ მოვრჩები. ხო და ჯობია რომ მე მგონი რომ დაგემშვიდობოთ და ისე გავაკეთო ეს ყველაფერი, თან რაღაცას ჩავირთავ ტელეფონში, რომ ცოტა ისა გამართოს. თორე ხა ადრე კი არ არის, ხა 11 საათი იქნება დაახლოებით. ხო და ცოტა დროზე ხო უნდა მოვრჩე, თან ეჭვი მაქვს რომ დღესვე გავაკეთებ ამ გოზინახს, რომ მერე სახლი დავალაგო. დავალაგო რა, ანუ გამოსაწმენდი მექნება, გამოსაგველი და ვსე, ჭურჭელი დარეცხილი მაქვს. და რა ვიცი, ხვალე კანჭი დამრჩა, სტუმარი მყავდა და გამიხარდა რომ კანჭი მქონდა და ლობიო მქონდა კიდე და მშვენივრად გავუმასპინძლდი. ხო და ხვალეც მექნება ეგ კანჭი და ლობიო. ბავშვებმა აღარ შევჭამთო ჩვენ ოტასო, ხორცი აღარ მინდაო, ეტყობა ერთი ნაჭერი რო ჭამო გული ამსხვრდა. მეც ერთი ნაჭერი შევჭამე, მეტი კი ვერა. იმიტომ რომ ისა მე რო გავაკეთე, მერე მე რო დავჭერი, უკვე ჩემთვის ზედმეტი იყო. სულ ეგრე მემართება ღორის ხორცზე, როცა მე ვჭრი ხოლმე, მერე ვსო. იმ დღისით კი არა და კაი ხანი ვერ ვჭამ ხოლმე და იმედი ხა ხვალე მომიბრუნდება გული იმ კანჭზე, თორე გუშინ ღამე ისე მინდოდა, რომ ისა მთელი ღამე იმაზე ვფიქრობდი, როდის გათანდებოდა, რომ გამეკეთებინა, ანუ მთელი ღამე რა ძილის წინ. რაღაც რეცეპტებს ვეძებდი, ყველაზე საუკეთესო რომელი იქნებოდა და დილითვე დავიწყე კეთება. ხო და კაკრასო შევჭამე ეს ერთი ნაჭერი, ნახევარ თეფში ლობიო და გავედი კიდეც. ხო და ხვალე ეგ უკვე ხვალე არც საჭმელი მექნება გასაკეთებელი. გოზინაყიც მოშორებული და დღეს რო დავალაგებ, დასალაგებელიც არ მექნება და არც მაქვს არეული, უბრალოდ აი მე მაქვს ხოლმე ეგეთი ჩვევა, რომ თუ არ კარგად არ გამოვხეხე და არ გამოვწმინდე, მგონია რომ იმ დღისით არ არის კაი დალაგებული და ჩემ თავს რო დავაჯერო და ჩემი თავი რო დავამშვიდო ხოლმე, ვდგები და ვალაგებ. თორე ეხლა თქვენ რო შემოხვიდეთ, გეგონებათ რომ დალაგებული მაქვს, ანუ ვერ მიხვდებით რომ ანუ გაგიკვირდებათ რას ვალაგებ. ანუ ღობეს ის რო ეს საქმე რო არ ქონდესო, ღობეს მოანგრევ, ყორეს მოანგრევს და თავიდან ააშენებს და ზუსტად ეგრე ვარ რა. ძალით ვიჩენ საქმეებს. მოკლედ დაგემშვიდობებით მეგობრებო ყველას, ტკბილ ძილს და ლამაზ იზმებს გისურვებთ და მშვიდობას და ბედნიერებას. მომავალ ვიდეომდე დროებით.